მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ ისევ Skin Club-ზე. გვაქვს $1000 დეპოზიტი და ვნახოთ რა გამოგვივა. დალაიქთ ვეჭველი ეს ვიდეო, არხიც რა თქმა უნდა გამოიწერეთ. დღეს ბეთლი არ გვექნება, სულ რო ერთფეროვანი არ იყოს ვიდეოები, დღეს გავხსნით ქეისებს. მერე აპგრეიდებსაც გავაკეთებ, ვნახოთ როგორ წაგვივა დღევანდელი ვიდეო. ვეჭველი დალაიქთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომოკოდი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხება 7% ზემოდან. ნებისმიერ დეპოზიტზე. так. ძველებურად დავიწყოთ, მოდი. სეკ პროთი ხუთი ცალი გავხსნათ. ეს რა დოპლერებს აკეთებს, მაგრამ. $90 პროფიტი გვაქვს. $5, მოდი აღარ გვინდა ეს. თავის $5 პროფიტით, სხვა რაღაცეები ვნახოთ. აქედან რა მინდა? სად ააგდო ამან? დავაი. ჩვენც რო დავაგდოთ. აი ძალიან გაუმართლა, ხო? სამჯერ გავხსნი, მეტი არა. ვეჭველი ან ის დააგდო, რა ქვია, ექსკლუზივი. ვეჭველი ექსკლუზივი გაუვარდა. აი ბოლო გახსნა, დავალ მაგზია ცოტი. იქნებ ჩვენც გვიგდებს. კაერიკა ქეისი ქვია ამას. მაგრამ ჩვენ არ დაგვიგდო როგორც ხედავთ. ამას არ დააგდო ეს. ეს აპგრეიდია, გასაგებია. კაი. ჩავუყვეთ ქეისებს. აბა იქნებ დოპლერში დავაგდოთ. ეს M9 ბაიონეტი. დოპლერი დავაგდეთ. მაგრამ $215-იანი. არა უშავს, $115 პროფიტი ცუდი არაა ნამდვილად. დავაი ეს გოდი გავხსნათ ერთი ცალი. ჯერჯერობით კარგად მივდივართ. რასაც ხა მოვუყურებ. იქით რო გადახვიდე, უფრო აჯობებს. $10 არ მომწონს. მოდი ორი ცალი გავხსნათ ჯუჯუცუ. მე რაც უნდა დავეგდო, იმან დააგდო, ნახეთ ამბავი. დანა ჯუჯუცუში გიჟივით $192-იანი. $100 აქაც კაი, პროფიტები გვაქვს ხალხო. საკაიფო პროფიტები გვაქვს სხვათა შორის. მოდი იმპერიუმი გავხსნათ ერთი, აქ ვაფშე რეები დევს. შეხედე შენ რა კაი რაღაცეები დევს. ეს რა ლამაზია რა. ფასა ორი არის დოპლერი M9 ბაიონეტის ულამაზესი დანაა Factory New. აბა ვნახოთ. დეგლი დაგვიგდო Factory New. $33-იანი. კარგი. ეს არ გაგვიხსნა დიდი ხანია, ესეც გაიაფთა. $12 ღირდა ადრე, ეხა 10 ღირს. ექსკლუზივიც არის შიგნით, ასე რომ არის შანსი, რომ რაღაცა დავაგდოთ. მაგრამ არა, არაფერი არ დაგვიგდო. ბიჭო, აი აქ აგდებდა ვიღაცა, ხო? ოჰოჰოჰოჰო, კაი, ერთ ცალს გავხსნი. აქ ის არაა. ეს კაი, ეს ძვირი უნდა ღირდეს. $83 კაცო, მეტი არაა. ერთიც ხო არ გავხსნა ხალხო? ჯანდაბას, შენი თავი. ეს რომელი ქეისია? ერთ ამ ქეისშიც შევიხედოთ. აი, არა დაგვიგდო არაფერი, კაი. $8 ქეისში ძმამ დააგდო $230 ხელთმანი ორი ცალი. კაი. დღეს რაღაც ტესტ რეჟიმი გვაქვს აქედან აღებული ქეისების. ვნახოთ, რომელია ტრიუმფ ქეისია ეს.. 6 დოლარის პროფიტი. აქ აღარ გვაქვს პროფიტი. კაი, შევეშვით. აბა ეს სად დააგდე შენ ძმა ვიტან, მაინც შევხედოთ ყოველი შემთხვევისთვის. აჰა. 3 დოლარიან ქეიში. რა ხდება? ანუ ყველა 3 დოლარიან ქეიში რატო აგდებს დღეს რაღაცეებს და მე ჩემ გარდა? ხალხო? აუ ძმამ რა დანა წამოიღო 3 დოლარში 900 დოლარიანი, ამას უყურეთ. ეს ყვირის ეხა ხალხო 20 ლეველია, ვიღაც ახალია. ცუდადაა ეხა ეს ტიპი. გლახადაა. მეც გლახად ვიქნებოდი. მომენტ, 3 დოლარში რო დამეგო. კაი, 162 დოლარი დაგვრჩა. რა გავხსნათ? რა გავხსნა? მე კბიცას უნდა გავხსნა. მე იაფიანებში ვერ ვაგდებ, მე ძვირიანებში თუ დავაგდებ რაღაცას. დავაი, მოდი. 5 დოლარი დაგვრჩება, რაღაცას გავხსნი კიდე 5 დოლარით. აი ამას გავხსნი ერთ ცალს და ამ დანას დავაგდებ. აქაც რო დაგვიგდო ვაფშე რამე არაფერი არ დაგვიგდე, კაი. ეგ კლზი რო დავაგდოთ ხალხო, აქ ჩათვალე რომ აი ეს ორი ვარდება. ამ ორი და რომელიღაც. ძალიან ბევრი ექსკლუზივია სხვათა შორის, აუ 12 ცენტი. კაი, წავედით აპგრეიდებში. პროფიტში არ ვართ, მაგრამ რა თანხითაც დავიწყეთ, იმ თანხაში ვართ ზუსტად. 1000 დოლარის ქეისები გავხსნი და 1000 დოლარის სკინები დამიგდო. ასე რომ მოდი ჩვენ ეხა აი ეს ძალიან იაფიანები რაც გვაქვს, ვაფშე უნდა გამეყიდა თავიდანვე რომ ვაგდებდი, მაგრამ მაგდენი ვერ მოვიფიქრე. 150 დოლარი, მოდი გავუშვათ 400 დოლარში. დავიწყოთ ესე. აი ეს დანა იყოს მარჯვენა დავუშვათ. პირველი აპგრეიდი მომწონს, წამოიღო. ძალიან კარგი. ეხლა უკვე შეგვიძლია შემდეგზეც გადავიდეთ. 182 დოლარი, 450 ავუწიოთ ცოტა. აი ეს დანა ჩავდოთ და მოდი აი ესე ვქნათ. ორიდან ორი ხალხო. რა ვიცი. ხდება რა. ხდება ხოლმე. ჩემ თავსაც. კაი, 350 დოლარი ავუწიეთ ეხლა ჩვენ უკვე აქ სტავკები და მოდი 800 იყოს. აი აქ რა ავიღოთ ეხლა? მოდი ეს ავიღოთ. 38%. მარჯვნივ. არა, ეს ვერ დავაგდეთ. ეს მარცხნივ წაიღო, ისევ. პირველი დააგდო მარჯვნივ, ორი მარცხნივ დააგდო ეხა. საინტერესოა. 300 დოლარი 800 დოლარში იყოს ეს დანა. იყოს ესე. სამჯერზე და აღარ უნდა დააგდოს მარცხნივ. არა ვაპირებ, მეთქი აი შუაში ხო არ დავტოვოთ ხო და? აი, ცუდია, ცუდია. ტაკ, 362 დოლარი. იყოს მოდი 900. იყოს ეს ხელთათმანი. და მარჯვნივ ვაფშე არც ჩამოვწერ ისე გავუშვათ. დროა რომ მარჯვნივ დააგდოს უკვე, მაგრამ ბიჭო. რატო შეუკიკინა ამ მარცხენა მხარეს ეხა მაინც და მაინც თო? კაროჩე რა. კაროჩე ეს გვინდა ეხა ჩვენ აპგრეიდში 700 დოლარი. რამდენში? 1800-ში. და GG. აი ეს იყოს. რატომაც გონია რომ აი აქ დააგდებს. ძალიან ცუდი გადაწყვეტილება მივიღე შეიძლება, მაგრამ კიდე მარცხნივ დააგდო. არა რა კარგად დავიწყე. კარგი რა, კარგი რა. რა ხდება დღეს? რამდენ 4 დოლარიანი კეიში აგერ კიდე ძმამ რამდენ დოლარიანი დააგდო, ნახე 476 დოლარიანი, სავ 20 ლეველი, 18 უფრო სწორედ. კაი, მოკლედ მოდი დღეს მეტი აღარ წავაგოთ. არ და რა კარგად დავიწყე აპგრეიდები, მაგრამ ნუ მერე აღარ გაგვიმართლა საერთოდ, ვეღარ გამოვიცანი ვერც ერთ, სულ მარცხნივ აგდებ და რატომღაც არ ვიცი. დაალაიქეთ ვეჭველი ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 7% ზემოდან. დღეს დაგემშვიდობებით, აბა თქვენ იცით, ნახვამდის, კარგად იყავით.